შეიძლება ყველას მეგობრებო, გუშინდელ აქციაზე მინდა. გუშინდელ აქციაზე რა ამ დღეებში აქციებზე, დემონსტრაციაზე და ასე შემდეგ მინდა ერთი ორი სიტყვა თქვა რა და ჩემი დაკვირვება ასეთი იყო რა. გუშინ მიდიოდი იმ ადგილზე ზუსტად სადაც დემონსტრანტები მოდიოდნენ უკუ მიმართულებით და უფრო სწორედ მიდიოდი უკუ მიმართულებით, ისინი მიდიოდნენ რუსთაველისკენ რა და საქმე იმაშია რომ ვიკითხე რომ რა საპროტესტებენ ესენი ეს ახალგაზრდები, უმრავლესობა ახალგაზრდა იყო, ნუ ახლა შეეძლო ადამიანს ეფიქრა რომ ეს ახალგაზრდები აპროტესტებენ რაღაცა აქციას, რომელსაც ეხებათ სტუდენტებს მხოლოდ რა, ანუ იმდენი სტუდენტი დავინახე იქ ახალგაზრდა თაობა დავინახე და მუხტიც ისეთი იყო, რომ აი საქართველოს გაუმარჯოს, მეც ვიყვირე საქართველოს გაუმარჯოს და საქმე იმაშია, რომ რა მინდა ახლა თქვა რა. პიროვნება, რომ ვინც ჩემს გვერდით მოდიოდა, ამ ადამიანს ვკითხე, რომ აი რაზე არის აქ პროტესტი, ნუ ყველას თავისი აზრი გააჩნია, მაგრამ ძირითადად იქნებ მას სწოდნოდა რაზე არის პროტესტი. რას აპროტესტებდნენ ეს ახალგაზრდები? სხვათა შორის ჩემი ახლობლებიც დავინახე. და პასუხი ესეთი იყო, რომ ესე იგი თუ საზღვარგარეთიდან ფულს გადმორიცხავენ საქართველოში, აი ეს უნდა დეკლარირდეს და რაღაცა ზუსტად შეიძლება მეც ვერ გავიგე რაზე იყო, მაგრამ რაც გავიგე იმას გეტყვით რა, რომ საზღვარგარეთიდან შემოსული თანხების აღრიცხვა უნდა გაკეთდეს. და 50 ევროზე მეტი რაც არის, იქ რაღაცა მე მგონი გადასახადები ეკისრებათ რა. ხო და ახლა რა დავინახე აქედან? პირველი ის, რომ ძალიან ბევრი მშობელია წასული ზუსტად ამ ახალგაზრდების, რომელიც ფულს აგზავნის საქართველოში. არ გეგონოთ, რომ ეს ახალგაზრდები სხვა ძალით გამოვიდოდნენ გარეთ, ვერანაირი ძალა ვერ გამოიყვანათ მათ გარეთ, თუ არა ძალიან პირადული რამე. ანუ ას დაახლოებით ეს 1000 ადამიანი იქნებოდა, ხო? აი ამ ახალგაზრდობის მშობლები, ძირითადად დედები არიან საზღვარგარეთ და ისინი აგზავნიან საქართველოში თანხებს. ნათლად ჩანდა ის, რომ ძალიან ბევრი ქართველი დედა არის სასული, ძალიან ბევრი სტუდენტი ყოს ჩვენ ობლად დატოვებული, ესე ვთქვა, ანუ ობლობაა ახლა მე შენი მშობელი წასულია საზღვარგარეთ და იქიდან გიგზავნის თანხას და შენ დაჟე აი ამ გამოგზავნილ თანხაზეც კი გამათხოვრებენ, ხო? ეს თავრობა გამათხოვრებს, რომ აი ამაზეც კი გადასახადს გინიშნავს, ხო? ეს არის უკვე აბსოლუტური დაცინვა ამ ადამიანების და ძალიან სწორედაც იყვნენ გამოსული ზუსტად ის ხალხი, ვისაც შეეხო. ან თავის წყავზე შეეხოთ, ხდები? და ის გაკვირვება, რომ თუ კი ჩვენ ერთად დგომა შეგვიძლია, მაშინ რატო არ გამოვედით უსამართლობებს, როცა წავაწყდით, რატო არ გამოვედით, როცა დაიჭირეს არა სამშობლოს გმირები, როცა დაიჭირეს ასე ეს შემდეგ. პირდაპირ პასუხი გაეცა, რომ ეს ბავშვები იმ სამშობლოს გმირებზე არ ფიქრობენ. ისინი ფიქრობენ თავიანთ წყავზე, რაც ხდება. თავიანთ წყავზე, რომელიც უჭრის იმ თანხას, რომელიც შემოსავალია გარედან შიგნით, ანუ საქართველოს ფარგლებს შიდა სამზარეულოში და ეს რა თქმა უნდა მათი ჯიბიდან გასავალია, რომ ზედმეტი დამატებითი თანხები იქნება აქ რა თქმა უნდა დამატებული გადასახადი, ხო? ერთი სიტყვით თავრობამ ამ ნაბიჯით გვანახა ის, რომ თავის თავს ალბათ მობეზა და თავისი თავი და ხანჯალი ამოიღო და თავის თავში ჩაიტყა. და მეორე მხრივ გვანახა ამით თავრობამ, რომ აი ნახეთ ჩვენ ან სჭირდებოდა ეს ინფორმაცია, რომ გაეგო რამდენი ახალგაზრდა იყო გულანთებული მშობლის დამცველი. ანუ მშობლის რა, ახლა მშობელს როიცავდეს ეს ახალგაზრდობა, არ გაუშვებდა თავის მშობელს საზღვარგარეთ და თვითონ აქ აიფონებს და ჯიპებს არ იყიდიდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ძალიან გაურკვეველი სიტუაცია იყო მაგ მხრივ, რომ ორივე მხარე პრინციპში
ფულს მისდევს რა, ანუ ფულზე არის დამოკიდებული და ის რომ მაგათ ჯიბეს ფული მოაკლდებათ, ამიტომ აუცოც უნდათ ერთი ადგილი და გამოვიდნენ გარეთ. ანუ ფული ამოძრავებს ყველაფერს რა, როგორც ნარიმანმა თქვა, რომ ვერაფრით ვერ გაგაერთიანეთო და საბოლოოდ ფულებს დაგი ფულით გაგაერთიანეთო რა, რომ ფული დაგირიგეთო. ანუ ერთ-ერთია რა, მეტი არაფერი. აი ზუსტად ეგ დავინახე გუშინ, რომ თუ კი გინდა ადამიან კაცობრიობა გაერთიანო, მოაკელი მაგათ ჯიბეს ფული. შა, ეგრევე სტარტზე არიან. იქ რაღაცა ეროვნული ფასეულობებზე ლაპარაკი, რომ ამიტომ გავერთიანდეთ, იქ რაღაც რელიგიური ფასეულობებზე ლაპარაკი, რომ ამიტომ გავერთიანდეთ, აბსოლუტურ ძელმოდურია და დავინახეთ, რომ ახალგაზრდობას ფეხზე კიდია ეგ მორალური და ეროვნული ფასეულობები. მაგრამ ახალგაზრდობას რაც ფეხზე არ კიდია, ეს არის თუ ფულს მომაკლებ ჩემ შემოსავალს, აი ავდგები და მე შენ დაგარტყავ. ვნახოთ როგორ განვითარდება. ძალიან მაინტერესებს მეც პირადად, თუ ამ ახალგაზრდობებს, ამ ახალგაზრდა ხალხს, რომელიც ფულმა ამოძრავა, რა მოუვათ, იმიტომ რომ ფულზე ამოძრავებს არასდროს არ მოსდის კარგი. და ნახოთ ჩემი წინასწარმეტყველება როგორ წინათგრძნობა, უფრო სწორედ წინასწარმეტყველება, წინათგრძნობა როგორ გამართლდება. ანუ საბოლოო ჯამში, როდესაც ნარიმანმა გაერთიანა თავისი მრევლი ფულით, საბოლოო ჯამში დასრულდა იმით, რომ ერთმა მეორეს დასცხო, ეს ადამიანი მოხდა, ანუ ერთმა ჯგუფმა მეორეს დასცხო, ეს ადამიანი მოხდა საავადმყოფოში ტვინის შერყევით, ყრიმალის გატეხვით, 38 ნაკერით საავადმყოფოში მოხვდა და აი ესე დასრულდა ნარიმანის კარზე ეგ ამბავი. და საქართველოში როგორ დასრულდება, მაგას ვიხილავთ ახლა. ხო იცით, მე როგორც მომივიდა ეს ამბავი, ნარიმანის კარზე რაც ხდება, პატარა მოდელია ის, რაც ხდება მე საქართველოში. და პრინციპში წინასწარმეტყველებაც არ გჭირდება, უკვე დავინახეთ ნარიმანის კარზე რაც მოხდა ამ დღეებში. ვინ ჩემს ვიდეოებს თვალსადენებ და მიხვდებოდით, ისა გეცოდინებათ ეს ამბავი. და ეხლა უკვე გადმოვიდა ეს, აი სწორედ საზოგადოებაში, რომ საზოგადოებამ მართლაც ფულით გაერთიანდა საზოგადოება, მართლაც ფულმა გაერთიანა საზოგადოება და მართლაც ფულმა აყვირა ეს კაცობრიობა. და აგერ ვნახავთ რა მოხდება რა, და ძალიან მაინტერესებს რა. მე ანბანს მივდევდა, ჩემი გზა მაქვსა, ჩემი განმანათლებლობითი მისია მაქვს ამ დედამიწაზე და არა დემონსტრაციები და ისინი ყვირილწივილი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ მეგობრებო, რომ ამ ყველაფერს როცა ხედავ თვალნათლივ, ხო, რა ვიცი, საბოლოო ჯამში ხედავ ადამიანი თუ სად მიდის დრო. ანუ დრო არის ის, რომ ფულის მონა გახდა, აბსოლუტურად კაცობრიობა ფულის მონა გახდა. მე უკვე აი ამ ახალგაზრდებს, ვინც გარეთ იყვნენ და საქართველოს გაუმარჯოს ყვიროდნენ, ხო, რა ვიღაცა სტრაკზრაო და დედის წნაო თუ რაღაცა ეგეთებს ყვიროდნენ ეს ახალგაზრდები, ნუ ეხა ამ საზოგადოებას ჩვენია, მაინც ჩვენია და ვერაფერს რა უნდა უთხრა, რაც ასწავლეს იმას ყვირიან, ხო. ანუ ხვდებით რა არის, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ ახალგაზრდებს, ვერაფერს ვერ მოვკითხავ. მე შემიძლია მოვკითხო იმ საზოგადოებას, ვინც ეს ახალგაზრდები გაზარდა, თორე ახალგაზრდები არიან ისინი, რასაც შახვირებს იმას ამოგვყვირებს, ხო. და ამიტომ ძალიან ხა მე პირადად ძალიან გულკეთილად განვიწყვი ამ ახალგაზრდების მიმართ, იმიტომ რომ ეს არის უკვე massa იმისა, რაც პროდუცირდა, ხვდები? და რაც პროდუცირდა, იმას ვერ მოსთხო. ვინც პროდუქცია გაუკეთა, იმას უნდა მოსთხოვო. და ვინც პროდუქცია გაუკეთა, იმას რა მოვთხოვო? ის არის აღებული მასონი თუ რა ვიცი, მასონთა მონა. ანუ ვინც ეს ახალგაზრდობა ესე გამოზარდა. თუნდაც მასწავლებლები, თუნდაც სასწავლებლები, თუნდაც დაწესებულებები და თუნდაც აი მრავალგვარი ორგანიზაცია, ხო?
სამწუხაროა, მაგრამ რას ვიჟავთ, ამას ვერ ავწდებით. ეს უნდა მოხდეს და ძალიან კარგი რომ ხდება უკვე და დაიწყოს პროცესები, აქ უკვე იქნება განვითარება. ეხლა გადაირჩევიან, გადმოირჩევიან, გაწირავენ, არ გაწირავენ, ეს უკვე როგორ აღარ მაინტერესებს, იცი როგორ აღარ მაინტერესებს. იმიტომ რომ აღარ მაინტერესებს, რატომ იცით მეგობრებო? არ ჩემი ვეცადე და მივხვდი და ვინახე რომ ის ფასეულობები რაც ადამიანური ფასეულობებია არავის აღარ აინტერესებს და როცა აღარავის არ აინტერესებს შენ ახლა გიჟი ხوار რო დავდგე და ვიყვირო რომ აი ესე და ისე და ეს გააკეთეთ და ის გააკეთეთ და ესე მოიქეცით და შენი თავი დაინახე პირველ რიგში და შენ თავის ფასი ისწავლე ბიჭო არ უნდა ამ ადამიანებს თავის ფასი სწავლა და მათ შურთ რომ დედა მიმუშაოს გამოგზავნოს თანხა მათ შურს რომ ვიღაცის ხარჯზე ისხდნენ და ვიღაცის ხარჯზე ცხოვრობდნენ მათ ეს სურთ და მე თუ კი დედამისის ნამუშევარს ვიღაცა წახკლეჭს ჯიბიდან ამაზე უკვე ხმა ამოიღონ და იყვირონ სურთ რა უნდა უთხრა როცა ადამიანს სურს იმას ვერაფერს ვერ გააგებინე ანუ ნება მისია ეხლა ხო არ დაუწყებ ამ ადამიანებს ჩხუბსა ცემას ამას აკეთებენ დაბალი ვიბრაციის ადამიანები ცემას ყვირილს წივილს აგერ მაღალი ვიბრაციის ადამიანს მივადე კი ერის მამად წოდებულს და ისიც მაგად დონეზე კი არა საერთოდ მაგად დონეზეც ვერ არის აი ამ ახალგაზრდების დონეზეც ვერ არის ის ერის მამად წოდებული და მაღალ ვიბრაციული ეგრეთ წოდებული მაღალ ვიბრაციული ამ საქართველოში ამ ქვეყნის მაღალ ვიბრაციული არსება რომ ვერ გაიგებს იმ სიტყვას რომ ეროვნული ფასეულობები რა არის ეროვნება აღარა გვაქვს ჩვენ წარმოული გვაქვს ფაქტიურად და თუ ეროვნული ფასეულობები აღარ გვინდა ჩანდაბას თავიდან ადამიანური ფასეულობებზე გვაქვს საუბარი ხო როცა ადამიანური ფასეულობებზე გვაქვს საუბარი მეგობრებო და ერის მამად წოდებულიც კი ვერ იგებს ამ ადამიანურ ფასეულობებზე საუბარს ამ ახალგაზრდებს რა უნდა მოკითხო? აბსოლუტურად ვერაფერს ვერ მოკითხავ, ვერც სკოლას ვასწავლი და ვერც დავარიგებ. ანუ ვერაფერს. რა არც არის ეს აუცილებელი. თვითონ ყველა თავის თავს ასწავლის და სახელმწიფო კიდე, აი ესეთ ახალგაზრდებს ზუსტადაც ესეთ ახალგაზრდებს იყენებს იმისათვის, რომ იმისათვის რომ თვალი აუხვიოს, აი ახლა რომელიც შემოდის ეს ჯანმოს რეგულაცია, უფრო სწორედ ჯანმოს ხელმოწერები, რომელსაც თვალი, ანუ ხო ხდებით რა ხდება რა, როდესაც რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ხდება სახელმწიფოში, აუცილებლად გეგმავენ ისეთ რაღაცას, ახლა დემონსტრაცია არ გეკონოთ, რომ ისე მოხდება, თუ სახელმწიფოს არ სურს, არ გეკონოს, რომ ოპოზიცია გააკეთებს ამას, ან ის ახალგაზრდები რო იყვნენ საწყლად, არ გეკონოთ მეგობრებო, სახელმწიფო სურს ხდება დემონსტრაციები, არ სურს არ ხდება დემონსტრაციები, ამიტომ რახან ეს დემონსტრაცია დაიშვა და ამ ხელა მობილიზაცია გაუგეთდა საპატრულოს უშიშროებას და ასე შემდეგ ესე იგი რაღაცაშია უკანა ფონზე რაღაც მიმდინარეობს იქ რომელსაც თვალს უხვევენ და თვალს უბრმავენ აი ამ ფონით და თუ რაზე უბრმავენ თვალს ეს მხოლოდ იმათ შეუძლიათ დაინახონ, ვისაც მესამე თვალია გახსნილი და გონება გახსნილი აქვს. და სიღრმეებში იცნობს ყველაფერს და არა მხოლოდ იმით მოქმედებს, რომ აი ჩემ ჩანთას თუ მოაკლდა, ჩემ საფურას თუ მოაკლდა, ავყვირდი და ავწივდი, ერთად დავდგეთ ძმანო და დანო. არა მეგობრებო, აი მაინტერესებს, როდესაც შენ ჩანთას კი არა, როდესაც მოაკლდება უკვე შენს თავისუფლებას, აბსოლუტურ სულიერ თავისუფლებას, ჯერ კიდე გაქვს ეს როგორც თავსაყრელი გაქვს. მაგრამ როგორც კი დაგარტყავენ ამ თავისუფლებაზე, რომ უკვე გამოგკეტავენ სახში და გეტყვიან შილო, შენ მაგ ფულით, ჩაიჯიბე კარგად საჯიბეში, ვერსად ვერ გახვალ ჩვენს გარეშე. ხო და თუ შენ ამაზე დაგარტყავენ, შენ უძლური იქნები. ერთიანობას ვერ იპოვი. იცი რატო ვერ იპოვი ერთიანობას? იმიტომ რომ ყველა დაბნეულია და არ იცის რა არის ერთიანობა. აი ამ საკითხში იცის რა არის ერთიანობა.
როგორ ფულს მიზღუდავენ, ფულის შემოსავალს მიზღუდავენ, დედა ჩემის ფულის შემოსავალს მიზღუდავენ. და როდესაც შენ თავისუფლებას შეგიზღუდავენ, შენ თავს არ იცნობ და ვერ გაიგებ რა ხდება უბრალოდ რა. დედა შენისას იცი, იმიტომ რომ დედა ის იმას ხედავ, იმის მოქმედებებს ხედავ და იცავ. ეს ინსტინქტი გაქვს, მაგრამ შენი თავისას თუ არ ჩახედული ხარ შენ თავში, ჩახედული თუ არ ხარ შენ თავში, ხო? ვერ დაინახავ და ვერ გაიგებ რა უნდა გააკეთო. რა ერთობა არის ერთობა? ის უკვე მოხდება. შენ ფული დაგაფრომავეს და იქ უკან ხელი მოგიწერეს იმაზე, რაც შენ თავისუფლებას გართმევს. ანუ თავისუფლება ფულში გაიგება. ერთი ერთი ეგრეა. ნიკოლას და ხდება. ეგ ეგრე კი არა, ვინ მოამოატრიალო. ამიტომ მეგობრებო, თუ მკითხავთ, არის თუ არა ეს დემონსტრაციები კარგი, ორივე კარგიც არის და ცუდიც არის. იმ ხრივ რომ ჩვენ გავერთიანდით ფულის გამო არის ცუდი, იმ ხრივ რომ ჩვენ გავერთიანდით კარგია. ანუ სადღაცა ხომ აი ეს გავერთიანდით. საბოლოო ჯამში ზუსტად იქ გავერთიანდით, რაც ნარიმანმა დაგვიპარა. ვერაფრით ვერ გაგაერთიანეთ ეს მრევლიო, საბოლოოდ ფული დაგირიგეთო. ხდები და ფულმა გაგაერთიანათო და ისიც ვერ გააერთიანა, ბოლოს და დასცხეს ერთმანეთს და კაცი ამ კიდევა მოკლეს და მე გაიქცნენ ქვეყნიდან და ქალაქიდან. რო ესა ჩივილზე რო წავიდა უკვე საქმეში, სხვანაირად არ გამოვიდა და აღიძრა საქმე და მე რო და მოტყვნენ ის ხალხი, ვინც ძალიან ბლატაობდა იმ ნარიმანის კარზე და აი ესე იქნება ალბათ რა საქართველოში. ერთმანეთს დაერევიან, ვინც ერთმანეთ გაუგებრობას შექმნიან, ისინი ვინც სხვებს დააზიანებენ მოტყდებიან საქართველოდან, კარგია მაგათვის და იწება საქართველო. აი მაგი მაგათი გეგმის ნაწილია. იმ იქ მაღლა ვისაც ჩაფიქრებული აქვს მიწები გაყიდოს, ქვაც კი გაყიდულია ამ საქართველოში, ქვასაც კი ვერ წამოიღებს საიდანღაც ჯარი რო არ დაგეკისროს ისე და ერთნი გაიქცევენ, მეორენი სავადყოფოში მოხდებიან და აგერ დარჩებათ ბურთი და მოედანი, ან იმათ ვისაც ზუსტად დაგეგმილი ჰქონდათ რომ დარჩენოდათ ბურთი და მოედანი. შემოგევლეთ თქვენ ქართველებო, ყოჩახ თქვენ, რა მაგრები ხართ, ძალიან მიხარი ხართ, ესე გამოფხიზლებული რომ ყოფილხართ თუ. წავედი მეგობრებო, გაიგეთ ახლა რა არის ირონიულად ჩემგან ნათქვამი, რა სიმართლეა და რა მტყუანია, რა ტყუილია. ასე რომ თქვენ თუ არ დაიწყეთ აზროვნება ჩემი ლაპარაკი ლაკლაკი ვერაფერს ვერ გიშველით. 33 წელი ინართება საქართველო, იმართება საქართველო, სავარაუდოდ ალბათ იმართება საქართველო მასონების მიერ, რომლებმაც სუსტი ნების ყოფ ის ადამიანები გაიყიდნენ იუდას გზით, ხელისუფლებები რადიო, ტელევიზორები და საპატრიარქოს. დიახ, ეს თვალნათლივ ჩანს უკვე ყველაფერი, ყველა მოაზროვნე ადამიანმა იცის, ყველა დამონებულმა ადამიანმა არ იცის. სირდაკა მეშთე ან მაინე ვიდეო თაილნებენ. სირდაკას უნდა დამატება. სირდაკა არ გიცნო მე შენ ვინ ხარ და რა ვიცი, რაზე გინდა საუბარი უბრალოდ, რომ რაღაცა უაზრობა არ გაიჩითოს, რომ არ შეაშინა ჩემი მსმენელი, თორემ არსებობს ეგეთი მომენტები, რომ მე თვითონაც გული გამისკდა ერთხელ რო ავიღეთ. ხო, რო ავიღე, რო უპასუხე ზარს. ამიტომ უცხო ადამიანებს აღარ ვპასუხობ და არც ვწერ, მეგობრებო, არ გეწყინოთ რა, ამიტომ რომ სულაც არ მაქვს სურვილი ახლა სხვის გენიტალიების დათვარიელების რა, ნამდვილად. მეც მიყვარხარ სიდრაკა, არ ვიცი ვინახარ, თუ მიყვარო, მეც მიყვარხარ. რა ვიცი, არ ვიცი ვინახარ. არც სახე ჩანს შენი და არც სახელი და მიყვარხარ, არ ვიცი. ერთი სიტყვით მეგობრებო, მაგარი დროა, გილოცავთ. წავედი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე გავაფხიზებით.